Kisapiris Pirot, Rounda, Vizo, Det Bacteria, Tansabzol, Rasa Schwale, Baby Chaislepa, Desinfektia, Sachlis Pirobepsi. Chaislepa, it was from Esodna, Saukunepsi, Trisubrot, Amet Abze, Argots, and Shechseneba. Sora Dimis Twist from Marti, Instructibis, Kamuk and Vitzhoreba, Kagu Marti, Testa, Upro Sabthoda, Supta Garemoshi, Vitzhorot, Studia Shimoitue, Dia Sachlis, Bistus Alba, Tuka, Argat, Natsnobi, Sisuptavis, Video Bloggeri, Internet Video, Bisset, Nahobis, Erterti, Lideri, Compania Supta Sam. Arusanam shomeli Natia Kantaria. Natia gamarjoba mugesaumebi. Tormet episodes miwadevne toali choin ukwe. Ibatano. Tormet serias shengan gadarebuli video bisa sadats qela diasakhlis shegvaxsenebrom shesadzloa isek arga darvalaget saxs rogorc sinamdvileshi saciroa. Es standartebi arsebobs kho sisuptavis. It როგორ არის ამ საფულეში არსებობს სტანდარტები ნამდვილად ანუ ჩვენი კომპანია ფლობს ISO სერტიფიკატს და გვავალდებულებს ეს სტანდარტი რომ ასე შევინარჩუნოთ რაღაც კონკრეტული ტიპის სისუფთავე ანუ არსებობს რაღაც დაბალი ხარისხი და შესაძლოა ძალიან ღრმა ჩამდარი ჭუჭყი გვაქვს რაღაც საშუალო რომელიც არც თუ ისე დამაკმაყოფილებელია ასე ვთქვათ და რაღაც უმაღლესი სტანდარტი ხო ანუ თუ ჩვენ საუბრობთ სისუფთავეზე ჩვენი ამოცანა არის რომ აი ამ ყველაზე კარგ სტანდარტს მივახციოთ ასე თქვა და მე ვცდილობ ამ ბლოგით რომ ანუ ჩვენ ზოგადად ქართველებს გვიყვარს სისუფთავე ქართველი დიასახლისები არიან ძალიან სუფთა ქალბატონები თუმცა რაღაც ხრიკები რაღაც სიახლეები ყოველთვის ყველა სფეროში არის და დასუფთავებასაც იგივე ეხება ასე თქვა რა და ძალიან ბევრ ქალბატონს ეგონა რომ რაღაცა ქონდა ძალიან კარგად სახში და ფოტოებს გამოგზავნია ჩემთვის რომ იცით რა აი თქვენი ვიდეოების მე დავინახეთ თურმე აი ამ ღარებში სააბაზანოში ეს შიშავი არ უნდა მქონდეს და ეხლა უკვე მაღიზიანებს და ახელს თაშორის კი აი ეს რომელიც ამ ნერტის გამგროვდება სააბაზანოში შეიძლება ვიღაცა შეუმჩნეველი იყო რაღაც დროის განმავლობაში მაგრამ მე ხა უკვე აქცევენ ამას ყურადღებას და დახმარებას ხოვე. ახლა დიდი ბუპები შეერაგებული. ასუფთავებენ სახს. იბატონო. მოდი გადავიდეთ საქმეზე. ყველაზე მეტად ხარდა მომწონს იცი შენი ბლოგი, იმიტომ რომ გვთავაზობ იმ საშუალებებს, რაც სახლის პირობებში თითქმის ყოველთვის მოგვეპოვება. გულისხმობ წყალს, ძმარს, რომელიც ვიცით რომ ერთ-ერთი კარგი ანტისეპტიკია, ხო? რითი დავიწყოთ? Машин მოკლედ ვთქვათ სადეზინფექციო ხსნარი ეხა რაც აქტუალურია ასე ვთქვათ სახლის პირობებში ეხა გასაგებია რომ ყველა უკვე მომარაგებულია რაღაც დეზინფექციის ხსნარებით მაგრამ დეფიციტიც არის ასე ვთქვათ რაღაც დონეზე უკვე აფთიაქებში და სადეზინფექციო ხსნარი რომელიც მოდი აქ შემომიერე კი ბატონო ძმარი ასე თქვა ძალიან აქტიურად ვიყენებთ ძმარს ჩვენს თემაში, იმიტომ რომ ნადების საწინააღმდეგოც არის, ბაქტერიების საწინააღმდეგოც და იგივენაირად ამ სადეზინფექციო ხსნარის ასე თქვა შემადგენლობაში იქნება აქტიური ინგრედიენტი. როგორი წილობრივი მონაცემაა? აი ხა გეტყვით. ესე იგი, აქ მაქვს მე ჭისა, ნახევარი ჭიქა წყალი. ასევე ვამატებ ნახევარი ჭიქა ძმარს. და აკროლადობისთვის ჩვენ გვჭირდება სამედიცინო სპირტი. ა სპირტიც? კი ბატონო. სპირტის, ეხა სპირტი რომ ადეზინფიცირებელი საშუალება ჩვენთვის ახლა არ არის და პლუს ამ ხსნარის ასე ვთქვათ დედაპირიდან აკროლვას ეხმარება რომ მალევე ხსნარი აორთქლეს და არ დარჩეს ასე და კი მალე აშრეს. ზოგადად ბევრ ხსნარში აი რომელიც საპრიალებელი საშუალებები რაც არის საერთოდ საოჯახო ხო მინი საპრიალებელი, ავეჯი საპრიალებელი სპირტია უმეტესობა დამზადებული რომ მალევე სწორედ ამიტომ რომ აორთქლადი იყოს უფრო. კი ბატონო. ახაც დავამატე. ეს დაახლოებით ნახევარი ჭიქა აშენ. კი ბატონო. ცოტა ნაკლები. კი ბატონო. და ნუ რაღაც გამაღიზიანებელი სუნი აქვს ხა ზმარს და სპირტს ნებასრულზეა დამოკიდებული ხა წამოღებული მაქვს სხვადასხვა ეთერზეთები შეგიძლიათ რომ ანუ ლიმონის ეთერზეთით ან ევკალიპტის რომელიც ასევე ანტისეპტიკია დაამატოთ ეს დაახლოებით 15-20 წვეთი რომელიც ამ სულს გაანეიტრალებს თან ევკალიპტი ანტიალერგიული კი ბატონო ანუ ეს ასთმა გაციება გავსი რაღაცები ხო სხვადასხვა შორის მე ვიცნობ ოჯახს სადაც ყოველთვის შედიხარ ევკალიპტის სუნია და იცი რატო ასე ქვაბი თუ დგათ ხმელი ხო ანუ სეზონზე ნედლი ფოთლებით და მუდმივად იხარშება. ანუ მუდმივად ჰაერი. ნუ განიავება, რა თქმა უნდა, ასევე აუცილებელი არის სივრცის და თუნდაც დეზინფექციის მერე ამას მოვათავსებთ ჩვენ საშხურებელში. ხო? ანუ ეხა ჩვენ რისთვის მომზადებთ ამას? ამას ეს ხსნარი გამოგვადგება ნებისმიერი ზედაპირისთვის, რომ კი, მოდი აბა ჩავასხათ. ანუ ზოგადად შემოსასვლელი კარი, ხო? ეხლა რას მეხებით ჩვენ ძირითადად სახში როცა მოვდივართ? და ამ ყველაზე დაპირს რომელსაც ხშირად ვეხებით, მოდი აქვე დავდებ. ჭედება დეზინფექცია. მაგალითად, წები რომ არ იყოს. ესე იგი, ჩვენ გვჭირდება
Desinfektion. Schon muss das mir die Karis. Sachelurie. Rum ist das gerade auch jetzt Euro Jahre. So, an der Türen war es aber trotzdem auch Sachlebzes, weil das Kachrawali hat gelebt, das Karis. Magen massiv ist Karis. Rum ist das auch jetzt Euro bis Sul war gelebt. Samuschau ist da gelebt, Samzari ist da zwar gelebt, das Kaufen Mugwak Market eben dann Produktion da Wala gibt, Samuschau ist da gelebt, die Amas Mugwak Kuchner hat alle Bakterien. Komm. Was ist mir Sachschi, weil das so gerade auch als Market dann mit einem Liputebi. Sevian? Geiles Sevian. Aber das ist Wala gibt. Sorry, I'm not sure if you're a kid. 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 I'm not sure if you're a Ich habe das Sachs auf Saubrot, das geht ja durch die Sachen. Ich habe mich mit dem Garten. Und da war es alle, Rasni Vaktion, Ura Dreba, Magalde, Dofise, Pschir, und das hat Zwitzitro, Erd, Sachel, Schelle, Batreschi, Bini, Mumuras, Tschechos, und muss da Titan am Schummel. So, dass ich mich nicht Twiton, as we got Rogozagunishne, Ubrauts hat man dich stark zum Jet Dabin Dureba Mowashot. Amishem Dekas, hat die Depression Snars was kommt. Rat found da, aber ich nehme Mars Pils, das Kals, aber das Romelit, da haben sie das. Ich was Hurret. Der Twiton kommt, wenn die Xoboli hat das Hotel tun, dann hat man das Supta. Im Dabin Dureba Lixovelit. Ich habe gesagt, dass ich nicht so viel Geld habe. Ich habe gesagt, dass ich nicht so viel Geld habe. Ich habe gesagt, dass ich nicht so viel Geld habe. Ich habe gesagt, dass ich nicht so viel Geld habe. Ich habe Ich habe mich nicht mehr so gut gemacht. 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 Ich habe mich nicht Samorebuli Max, das war Paris, Tilo Bitcoin, Rom, an Archivan, und da ist Rom, es war Primus. Araguerius. Ich habe Sagulis, Iteraris, ein Magalit, Sadesinfektion, Sitre, Romelchen, Wamsat, Ho, Zmrit, Spiritita, das Glied. Ein Sachschiro, das hat Magalit, Aris, und der Journalist Magita Maxuschi, der Britan, his Magita, Ho, Rogumam Schau, bei Ubrau, Tam, Gatsmendi, Gasuktau, Am Snarze konkret ulat, a tic utiaris rekomendirebuli rom davtovot unda es snari, da rotsa ukve. Magalitat avigot romeli moi achvenak beuri istvat zona ar gvaqs shegulia ro lurdi tiloti gavaprialot. Me ese patara shushis botsas girchevt, es snari tu. Ano vaprialeb da ise vacherebt, kho? Ջեր գავწმენთ, კი ბატონო, გავწმენდილი არა, სადეზინფექციო გეუბნები. Და სადეზინფექციო, რომელიც დაყოვნებული არის უკვე, მერე ტილოთი, რა თქმა უნდა, გავაპრიალოთ ისე, რომ არ დარჩეს კვალი, მთლიანად გავწმენთ. Ანუ შეშხურები, შეშხურება შემდეგ ტილოთი და მერე წმენთ. Კი. Ესეთი პატარა ბოთლები შეგიძლიათ იქონიოთ ოფისებში, ეს თანდათ და შუ სახში მოამზადეთ, ხომ? გადმოასხეთ პატარა ბოთლში. Ხო, ამით რო არის არო, შეგიძლიათ სახში იქონიოთ, სამუშაო მაგიდაზე პატარა სპრეი ბოთლებში, კლავიატურაზე არის აი უამრავი ბაქტერია, შეიძლება იყოს რომ უმიტაზე დასაჟურებზე მეტიც კი. Ამით შეიძლება კლავიატურა გავწმენდეთ. Კი, ოღონ არ დაასხურებთ პირდაპირ, ტილოს დაასხურებთ ჯერ, იმიტომ რომ არ შეხმარო. Კი ბატონო, იმიტომ რომ არ შევიდეს შიგნით ასე ვთქვათ მოწყობილობაში.
Found the Shabbiz Liatrum, Teleponis, Sahelo, Zalian Beuri, Officer Shari Zalian Beuri, Strips Romsas, and Escola Adamiani Magalitet, Sapni Shams Hasman Dispensaries Rilaki. Unit as is Chasmanskolis Houses Rilaki, Juano, Romsas, Trigamal Bosch, Italian Beuri, Squadamiani, Heba. Oh, I magalit me at Mogimza, the Cheney offices, Cheney Utahis, that Sapmo Beuri, Adam Shot, Havis Dispensary. Romsat Saris, Rehamashi, Amdenia Damien Heba Martoda, Real Red Minds, Guax, Tan Sakme, Sasmiltan, and Gansa Kutrebula, the Bamas, Stan Shabahor, Ibatano. And we had Quenat found the Oatanam Shomri Simazayas, Shahedulabaze, Vergak at Oatanam Shomri Teleofficitas, as soon as I said, they said, Nishnaro, Rogotran Company, Shteba, Hanu, Gazli Rebulia, Zoga, the Svet at Lepshik, all to get about Desipexiam, Triton, Snarabis Shades, Hashomoli, Gangotnulia. Amazonist twist, Matazipit Rebel, Sasha Lebes, Magram, Amisgard, Ida Damat, Ebit, Ketteva Home. Not yet, Kongaut Academy, Sadat, training gives Utarev to Adamianips from Lipset Uts of Tala Gibas, what a sosif saves. Last standard Ebit Helms one, Time Magalted, is a deed Sazogado Brusif saves. She said that Quad Aeroport Ebia, Sadat, Upro Didi Muzrao Barinish Neba, but I dress it, I'm danger in the Dalla. And look at the Rotaris, as good travel library regime, all organizations, how about. Ჯერადობით რა სიხშირე აკეთებს სპეციალისტის შემოვლას. Მაგალითად, თუ ჩვენ გვაქვს რაღაც დახურული ტიპის ოფისი, არის ჩვენი კლიენტი ამ გავსი ტიპის ოფისი, რა თქმა უნდა, იქ ნაკლები ჯერადობით ხდება. Მაგრამ თუ მემსახურებით სკოლას, მემსახურებით კლინიკას, მემსახურებით აეროპორტს, იქ აბსოლუტურად განსხვავებული სტანდარტებია. Შეიძლება 15 წუთში ერთხელაც იყოს საჭირო, რომ სხვა წელში გაკეთდეს შემოვლა, შემოწმდეს სისუფთავე, შემოწმდეს. Მაგრამ განსაკუთრებულად ალბათ ძველი წერტილები. Რა თქმა უნდა, ანუ ზოგადი სივრცეები Actually, for example, the დიდი მადლობა. Არა. ნატია კანტარია, ვიდეო ბლოგერი, სისუფთავის ექსპერტი. გვსტუმრობდა ჩვენ გადაცემაში, ახლა ზუსტად 12-ია და რომ არ ჩამორჩეთ მოვლენების შუაგულს, დღის ამბებს შევერთეთ, მაია მამულაშვილი წარმოადგენს ჩვენს არხზე დღეს საინფორმაციოს.